არის თუ არა კარატე შენთვის, როდესაც გაქვს დატვირთული გრაფიკი, გყავს პატარა ბავშვები და საღამოს თავს უენერგიოდ გრძნობ. როდესაც კარატს ვქმნიდი, კარატს ზუსტად ამ მიზნით ვქმნიდი. ეს არის პროექტი მათთვის, ვისაც აქვთ დატვირთული გრაფიკი და განიცდიან ენერგიის ნაკლებობას. ნახე, თვითონ კუნდალინი იოგა არის 21 საუკუნის იოგა. მაშინ, როდესაც ადამიანებს დროის ნაკლებობა აქვთ, როდესაც რუტინა მოსაწყენი არის და აგრეთვე გრძნობენ, რომ არ აქვთ საკმარისი ენერგია. გარდა იმისა, რომ კარატე გეხმარება განაახლო შენი ენერგია, მართო შენი ტაიმ მენეჯმენტი, რუტინა, ემოციები, ის დაგეხმარება ასევე, რომ ყოველდღიურ ხმაურში, ბრენდებში, სოციალურ ქსელებში, ინფლუენსერების რეკლამებში საკუთარი თავი არ დაკარგო. ყოველდღიურ ხმაურში ჩვენ ნელ-ნელა საკუთარ თავს ვშორდებით და აქედან აღარ გაქვს ენერგია, ვეღარ მართავ შენს დროს, ვერ მართავ შენს რუტინას. როდესაც ერთი წლის განმავლობაში შენ ჩაერთვები კარატში, ნახავ, რომ ყველაზე მთავარი რაც არის, შენ საკუთარ თავს დაუახლოვდები და არა ერთი ნაბიჯით. რეგისტრაცია დაიწყო. შემოგვიერთდი 14 ივლისიდან ჩვენ ვიწყებთ ახალ მოგზაურობას. სადნა.